გიორგი გახარია ოპოზიციის სამოქმედო გეგმის მეორე ფაზაზე საუბრობს. მისი თქმით, ეს უნდა იყოს ეკონომიკური იზოლაცია. აქციები არ არის რაღაც იდეა ფიქსი, ხო? აქციები თუ არაფერს არ გადაწყვეტს როგორც ასეთი, ხო? აქ არის კომპლექსური მიდგომა. კომპლექსური მიდგომა რაში მდგომარეობს? როდესაც შენ არ აქვს ლეგიტიმაცია, როდესაც შენ ხარ სანქცირებული, როდესაც შენ არავინ ხელს არ გართმევს, როდესაც მეორე ფაზა უკვე კრიზისი დაიწყება და ეს იქნება ეკონომიკური იზოლაცია. როდესაც ეკონომიკური პროცესები უკვე გახდება ხელისუფლებისთვის, დე ფაქტო ხელისუფლებისთვის უმართავი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი საბოლოო ჯამში მიდის და ჩდება მოლაპარაკების მაგიდასთან. გეგმას და დღის ეს რიგს გმის საქართველოს მოქალაქეები და შეეხება სანქციებს, ნათელი პოზიცია გვაქვს ჩვენათაც, რომ სანქცია უნდა დაუწესდეს პერსონალურად იმ ადამიანებს, ვინც ძალადობს საკუთარ მოქალაქეებზე, ვინც აუქმებს არჩევნებს, ვინც აუქმებს ევროპას. გახარიან ყველაზე მკაფიო დაღია რა, ხოლთან შედარებით ეს ყველაფერი წამოსა და უკან აღარ დაიხია. პირველი ფაზა უნდა მორჩეს ტრამპის ინაუგურაციამდე. მე მგონი დასკვნების თული გამოსატანი არის, ვერც პირველ ფაზას მორჩებია, ვერც მეორე და მათი გეგმები ყოველთვის ასე წყალწაღებული იქნება, როგორც დღეს არის. ოღონდ მეორე ფაზა რეალობაში რას ნიშნავდა? რომ ეს იყო ქაოსი, არეულობა, ხელისუფლების ცვლილების მცდელობა საქართველოს და შესაბამისად მეორე ფრონტი, ვიდრე ტრამპის ადმინისტრაცია ამ საკითხებში ჩართვას მოაწრებს, ოღონდ ეს გადაფარულიყო და დაიწყო ეკონომიკაზე არანაკლებ მავნებლობას ლაპარაკი ეკონომიკის ჩამოშლაზე, თავი რომ გაემართლებინა ამისათვის თქვა, ესეც კი მავნებლობის ნაწილია. თუმცა მეორე ფაზა მათთვის რეალურად სხვა რამე იყო. ქვეყანა ქაოსში და მეორე ფრონტის ვალდებულება აღებული გარე ძალების წინაშე. როგორც ჩანს, გახარიასაც უმკუნა ნერვებმა და აღიარებით ჩვენებებზე გადავიდა პირდაპირ. მან აღიარა ის, რომ 20 ანვრამდე, ანუ ტრამპის ინაუგურაციამდე უნდა მოახდინონ რადიკალური პროცესები საქართველოში, საჯაროდ აღიარა ეს. ანუ ეს იმას ნიშნავს ზუსტად, რომ ეს ხალხი არ ეთანხმება ტრამპის პოლიტიკას და მეორე, ასევე 20 ანვრამდე უნდათ რომ გარკვეული ეკონომიკური პრობლემები შეუქმნან თავის ქვეყანას, არა ხელისუფლებას, არამედ თავიანთ ხალხს. გახარიას ეს ბოლო პერიოდის კუდის გაქანავება ზუსტად ამას ემსახურება. მან პრაქტიკულად კიდევ ერთხელ მორიგჯერზე ფარდა ჩამოხსნა რადიკალურ ოპოზიციას და მათ საერთო პატრონებს უცხოში.